29 მარტს. დასავლეთ საქართველოში უმეტესად ღრუბლიანი ამიდი წვიმა, მაღალ მთაში თოვლი. დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრი წამში, ზოგან ძლიერი 20-25 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობში 10-15, მთაში 6-11, მაღალმთიან რაიონებში 2 გრადუსი ყინვა, 3 გრადუსი სითბო. აღმოსავლეთ საქართველოში დროგამოშვებით მოიღრუბლება. დღის პირველ ნახევარში უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალ მთაში მოთოვს და ქარბუქია მოსალოდნელი. დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15, ზოგან ძლიერი 20-25 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ბარში 11-16, მთაში 4-9, მაღალმთიან რაიონებში 0-5 გრადუსი სითბო. თბილისშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის პირველ ნახევარში იწვიმებს. დაუბერავს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15, დღისით დროგამოშვებით ძლიერი 20-25 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +13 გრადუსი.